Ciao Morgio, ti do la protesta e punto. Guai, che è naturale, no? Che non corre a far. Carga. E star. Placati. Razzeria. Oh, guarda per le mani. Arșeile, bă, na khoa. Ragă, țacme Bogdan Merkbaton, gneba, gipasuhe dragnevi. Rastan dakavshirebit. Rastan dakavshirebit aris da movitkhot tutarobis gadadgomas. Sakartvelos patriotalia. Dia, ese utseb da mudmivat sadam ar gadadgeba. Kidev ra gainteresebt. Es ma interesu. Es plakatebi aris sadats ari robi vitkhot sarchevno biuletinebis. Kenakhat mosuliqavit baton, rato daagvianit. A, ekha arșeile, bă. Sva shekitkhvebi aris rame. Sva shekitkhvebi ar. Aras plakatebis nakhva ra ari, ekhla plakatebi iqo ak gamopenili da nakha. Mosuliqavit tavis droze. Modi, geubnebit ra tseri am plakatebze. Ra tseri. Ფხიზელი ხართ უკაცრავად? ხიზელი ვარ კი. არა, მე მგონია ცო ისე შტაბეშტილებას თოებთ რომ ფლატხიზელი არ ხართ. კარგად იყავი. პლაკატი მანახეთ. კარგად იყავი, შვილო, კარგად. დაბოლილი ჟურნალისტები რომ მოდიან რა? დაბოლილი რატო არა? დაბოლილი ხარ, შვილო. წამო ნარკოლოგიურში წავიდეთ და ნახოთ დაბოლილი ვართ. აი, რა მინდა ახლა ის რა? წავიდეთ, შევამოწმოთ. სერა დილაპარაკი. რატო მიწოდეთ დაბოლილი პროვოკაციას? ისე შტაბეშტილებას თო. შტაბეშტილებას არა. თან დასვამი ხარ თან დაბოლილი. არ დასვამი არა. მაინტერესებდა პლაკატები. მიხედე საქმეს, მიხედე. დაბოლილი ვარ, დაბოლილი. განგრეული დაბოლილი. თვალი, თვალი. გამარჯო, საპროტესტო აქციაში მონაწილეობდით? რა სათამაშოებით არის? გამარჯო, საპროტესტო აქციაში მონაწილეობდით? არა. არა, ეხა მოდი. არა. აბა ვინ იყო, ვინ ითხო სამრობის გადადგომას? ესე მოითხოვეს და წავიდნენ. ყველა დაუფანტე ხალხი, მოედი და დაიშალოს. მოიც არ დაიშალოს, მეც აქციაზე ვარ. გადადგეს კვირიკაშვილი. გადადექი. დავაპროტესტებ, მე და ძაღლი რა. წამო. აბა იყვირე, გადადექი, გადადექი იყვირე. აი, გადადგეს. მოკლედ თავრობას მინდა მიმართო რა, დამიქირავეთ 5 წუთში ვშლი აქციას. პრობლემა არ არის. აბა არის ვინმე, აბე? კაცი, შვილი აქ არა. იქ აქცია იყო, აქ არიან მოშიმშილეები პატრიოტთა ალიანსის. რომელი ტელევიზია? ინტერნეტ ტელევიზია. ინტერნეტ ტელევიზია. აქამდე სად იყავი ძმა? უკვე 50 მეხუთე დღე. აქამდე სად იყავით? რატო არ აჩვენებს საერთოდაც ძმა? და არავინ არ მოსულამეთ კიდე ეს ტექნიკულად ხო? აი ჩაიჭანე, მაგრამ ფეხებზე მკიდია, აი შენიცა და მთავრობის ხალხიცა. და ეგრევე რა. და გასაჭველები გააჯვამენ რა. თვითონ პატრიოტთა ალიანსის წევრები ხო არ შიმშილობენ? ყველანი შიმშილობენ. პატრიოტთა ძალავ ნახე რესტორანში ჭამდა ის. მე ისა ჭამს ვარ, ვინც არ შიმშილობს აკაძია, ისინი ჭამე ღმერთმაში არ გოძმო. ესენიცა ჭამენ თავი დედისას არ ამოხდან. გამიგე? შეიძლება არ შეულიათ შიმშილი, ხო? შეიძლება ამოწყობია და არ შეიძლება. ვინც არ შეულია ყველანი აქავა. აქ ყველან ჯამთელები ხარ? კი. და იმათ არ შეულია თქვენ შეგიძლიათ? ახლა შეერაგინათ, მე გითხარი გასაგება და კიდე ნოღამეტრიალებ, ვინც შემშილობს აქ არია და ვინც არა უნდა იქებონ ღმერთმა გაუმარჯოს. გამიგე? ფონ თვითონ? ბიჭო, ვინც იქებს, იქებს, ბიჭო, რაღაცა მეტრიალებ ახლა ვერ გავიდი. უნდა გადაიღოთ ის რაც სიმართლეა, შემოგეკეთეთ. აი აქ არის საყურე რა. ო, ქართველი ხარ? კი. კავკასიელი ხარ? საყურე რად გიკეთია? ქართველ მეფეებსაც ეკეთათ საყურე. რომელს ეკეთა მაჩვენე? მაჩვენე რომელ მეფეს ეკეთა? საყურე რა შუაშია? შუაში, იმიტომ აა კავკასიელ კაცს არ უხდება. საყურე. კენი კითხები არის ცოტა არ იყოს ინტრიგანული, იმიტომ რომ შიმშილის ჩემს ასე ვიღებ ვიდეო. კარგი, ძო. არ დავთავდება, კარგად წავედ, გავიკესით.